Tage. Das Geschlecht ist doch wieder die Korn. Troashenda es armoeba soprispis. Ძალიან რა ვიცი, ხალხი ყოფილია. Ფული ყოველ თვის ბოლოს ხალხი იღებს და რა ვიცი, ძალიან ყოფილია. Წელსა აქვს 365 დღე. ეგრევე 365 დღე ეს დადიან და იბარებენ. ყველი რო ვაგროვოთ და ეს გლეხის ყველი შეიძლება უკვე ისეთი დონეზე მივდეს, ჩვენ ევროპისკენ მივდივარ და შეიძლება ის შენი გლეხის გაკეთებული ყველი ბაზარში აღარ დავშვან. Ჩამოვიტანეთ დანადგარები ევროსტანდარტებით, რომელიც სიტუაციას ISO სერტიფიკატი გვაქვს, ბრიტანული ISO გვაქვს 22300. ჩვენი სპეცმანქანები ყავს უჟანგავი ნიუტონის ავზებით, ფილტრაციებით, საზომიერებით, სატონი ავზებით, ყველაფერი სტანდარტებში დაცული, ლაქტოსკანით ადგილზე იზომება, იწონება, მოწმდება რძე და მოდის ბოლოს საწარმოში. ოთხჯერადი ფილტრაცია გრძელს, ფილტრსასწორიდან გადადის სამაცივრე ავზებში. იმ შემთხვევაში, რომ ყომდება რძე, მაცივარში ინახება. თუ არა და პირდაპირი გადამუშავები თუა, პირდაპირ მიდის უკვე პასტერილიზაციის ავზებში, რომელიც სამი ავზია ტონიანი წარმოდგენილი. თითო ავზი ამუშავებს ერთ ტონა რძეს. ჯერ უკეთდება პასტერილიზაცია, მერე იცვლება დანები და მერე ჩვეულებრივად კეთდება კვეთი და მივიღებთ უკვე მასას. აი დიდ ავზებში, აი დიდი მილებით გამოდის მთლიანად იმ დიდ ავზებში, მივიღებთ მასას, რომელიც მე გადამუშავება ფორმებში. ქართული ყველა სპეციფიკა მოიწუროს ტომრებში. მე თავის ფორმებში ლაგდება და ტრიალდება და ბრუნდება. მე შემდეგი პროცესებია შენახვის პროცესები, დაფასების პროცესები და რეალიზაციის გატანის პროცესები. ქართული, იმერული, სულგუნი და ლორი. კონსოლიდირებულ ტენდერში ვარ გამარჯვებულები, რომელთაც ვამარაგებთ ძალოვან სტრუქტურებს, თავდაცვა, შინაგან საქმეთა სასაზღვრო, დაცვის დეპარტამენტი, ბაქო ჯეიხანი. ჩვენი პროდუქციით იკვებება მოკლედ ჩვენი ძალოვანი სტრუქტურები. ვანახოთ ჩვენი ქართული ყველი ქართული, მართლა თვისობრიობით ძალიან განსხვავებულია, ძალიან დიდი რაოდენობით ყვავილი ხარობს ჩვენ მდელოებზე, რძე გამოირჩევა გემოთიც, იმით რა ქვია, ცხიმიანობითაც და თვისობრიობითაც ყველანაირად.